ხმაური იყო რამდენიმე საათის წინ ქუთაისის საქალაქო სამმართველოსთან, სადაც ქართული ოცნების აქტივისტები იყვნენ შეკრებილი, კოალიციის აქტივისტები სამმართველოსგან, მათი ორგანიზაციის წევრის გელა გოშაძის შესახებ ინფორმაციის მოპოვებას ცდილობდნენ. ქართული ოცნების წარმომადგენლების ინფორმაციით გელა გოშაძე დღეს დილით საკუთარი სახლიდან უცნობმა პირებმა წაიყვანეს. მოგვიანებით ქუთაისის საქალაქო სამმართველოში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადვოკატი რევას თოფურიძე შეუშვეს, რომელსაც განუცხადეს, რომ გოშაძე გენერალური ინსპექციის მიერ არის დაკავებული და თბილისშია გადაყვანილი. როგორც ირკვევა, გოშაძე ყოფილი პოლიციელია. ქართული ოცნება მომხდარს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ტერორის მცდელობა დაფასებს. მოვედით და კაცი არის ფაქტიურად გატაცებულია. ის მიერ რას მე ამის გარკვევა გვინდა და კარებს არ ვიღებენ და ეს ფაქტია. უკვე ჩვენთვის ცხადია, რომ ეს არის მილიციის წაყვანილი, რა თქმა უნდა უკანონოდ. დილი წაიყვანეს, გამოუარე შავი ჯიპით. და არ ვიცით ახლა სად არის, ახლა შეუშვეს ადვოკატი, სანამ ყვირილი არ დავიწყეთ ახლა. თორ თავშეკავებაც უკვე ძალიან გვიჭირს ჩვენ. მიღებული ინფორმაციის საფუძველზე შევიტყვეთ, რომ ეს პიროვნება გელა გოშაძე გადაყვანილი იქნა თბილისში, ვინაიდან გენერალური ინსპექცია განახორციელა პიროვნების დაკავება და დღეს მდგომარეობით ეს პიროვნება, როგორც განმარტეს ქუთაისის საქალაქო სამმართველოში, არ იმყოფება ქუთაისში და გადაყვანილი არის თბილისში.